ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემია მობილობის სრულუფლებიან სტუდენტებს სთავაზობს სწავლის გაგრძელებას საზღვაო საინჟინრო და ბიზნესისა და მართვის ფაკულტეტების საგანმანათლებლო პროგრამებში. Საბაკალავრო პროგრამები, საზღვაო ნავიგაცია, გემის მექანიკა, გემის ელექტრომექანიკა, მენეჯმენტი, საზღვაო გადაზიდვების ორგანიზაცია და ლოგისტიკა, მენეჯმენტი, ნავსადგურის მენეჯმენტი, სამაგისტრო პროგრამები, საერთაშორისო ბიზნესის მენეჯმენტი, ლოგისტიკა და ექსპედირება, პროფესიული უმაღლესი საგანმანათლებლო პროგრამები, საზღვაო ნავიგაცია, გემის მექანიკოსი.